დილები მყავს მე მგონი. გამარჯობა ინგა დეიდა, რავი, თავად ხო ხართ კარგად? ყოველი ლექციის სწავლის დროს კუჭი ეშლება ნერვიულობით. აბა ეხლა მეორე სტროფი ვნახოთ. ჩხა ჯაგანი აკიდო ზვრებში ბავშვებს ელიან. გაიმეორე, მიდი აბა. რა ლექსია? ეხლა ცოცხლად შეგაჭმევ მაგ დაგვს. მე ძბრიან წინდებს მოგიტან ეხლა, შენ ეგ პარაცეტამოლი დალიე მანდამდე. მანდამდე. შებული იყო. კუჭი მტკივა და მიბუყბუყებს. შემომხედე ეხლა და თვალებში აუ დაილეცა ყველაფერი. დედა ეს გრაგნილი რამ დაგაწერიდო, მარიკო? თოვლის პაპაა ეს, ის კი არა. რა ქვია, მილიონერი. მე რა იყო შვილო, სმენა არ გაქვს საერთოდ. გაიმეორე მიდი. დო რე მი დო რე მი. დააგვეხსნა ოპერა და მოგვესმინა ოპერისთვის. მეც ეხლა ვერ ვიმღერებ, იმიტომ რომ ძალიან მაღალი ნოტებია. ამიტომ დღეს მაგა კვეთილს მანქანებმა ტვინი შეჭამეს. ვიდეოს ვიღებ! თეკლამ საერთო ვერ გამონახა შუშენიკთან. თვითონ ესე იგი არაფერი არ გაქვთ მე მგონი თქვენ ნასწავლი. ხო ბიჭების უჯოფი. მოდით აბა გოგოებო, მოდით. <laughs> ჯინსი ქამარი, ტუფლი ქამარი, ყველაფერი. აუ ჯე, კალბასი კიდე რო ავიღო ახოტნიჩი. რაო მარიკო, საით მიიძურწები? დე ოზე მაინც აგიხდა სიზმარი. წყალს კი მოუყევი, მალა ტუალეტში ვიყავი გამოსული, მაგრამ ვერაფერი ვერ ვქენი. და იცი მეც ვნახო რამდენი მაქვს ბარათზე. ლარი და 40 მაქვს. კოკაკოლის ჭიქაც არ მომივა ამ ფასში. ხო ხედავ არ გშორისო მაგას. აა დაიჭირე. აუ სკვინტლიანი ხელი მომკიდ. აა გამომართვე. აუ სკვინტლიანი ხელი მომკიდ. აუ არ გახსოვს ხო? მაგ სიგარეტში კომშის ფოთლები მაქვს ჩაყრილი. აუ ველოდები მეც. რა ვან ორი დღის მერე რაღა გვინდა? გამხმარი ხაჭაპური. აუ შენ არ გახსოვს ხო? მაგაში ხო კომშის ფოთოლი მაქვს ჩაყრილი. ფული არა, სუნი იცის. სამჯერ. დედა რა უცბად გარბიხარ ხოლმე, მერიკო ვეღარც გაცილებ რა. კაი, კაი, მიდი. რა უნდა მეთქვა? იმენა მაგას სიმაღლეზე დავაყენე რინგ ლაითი რა. მოიმე, ქუდი არ მაფარია. ხო აი შენი უშნო რატო ხარ ვერ გავიგე? ბაზარი არ არის და სახლიდან ვიმუშავებ. ისედაც გვაქვს უკვე გახსნებს იქ. ინგა, აი გამარჯობა. აი პეროგი გამოვართი და მორჩით ეხლა სისულელეებზე ლაპარაკს და ჭამეთ ეგრე ჩიხა. თორე მაგა ხო და მაგარი რაღაცა მოვიფიქრე ეხლა ძალიან. აუ. ე აუ გუღმა მიჯერია ტელეფონი. მერე წამო ბიჭები იქნებიან ბესედკაში და მაგ მართლა? აუ რა მაგარია. თან დედიკ აუ რა დედიკო. ტუალეტი ვინ დატოვა ჩაურეცხავი. აი რატო მაქვს აქ რა არის ეს? ოი თამუნა მოვიტანე კარაქები და ჩაალაგე მაღლა. ჩემი ქმარი მოკვდა დანა შეერჭო ნაწნავში. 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 მალე მოკვდა. სულ დაივიწყე, ხო შენ ზედა Step on up to this. Step on up to this crazy. თვითონ მასწავლებელს უნდა დაურეკო ერთი. ნატო მასწავლებელო, რა ნატო მასწავლებელო? თიკო, ეხლა მითხრა რატო ხარ დათაგული თეკლა გურგენიძის პოსტზე და მეორეც, რატო მიდიხარ მწერებთან საკეიფოდ? აუ, ენაზე ვიკბინე. აუ, წაიქცა. თეკლა ადექი. ლელა! ლელა! ხო. ჩემი მეგობარია. ზოგადად ჩემზე სწრაფად დარბის, მაგრამ ეხლა კენჭი. მე მგონი რომ ყველაზე გოიმები ვართ მთელ ჯიმში. აბა რებზე ვლაპარაკობ? ანუ სხვანაირად რო ვთქვათ ქათმებმა. ანუ სხვანაირად რო ვთქვათ ეგ. ანუ მეორე. ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვათ. ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვათ ეგ ქათმები. ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვათ. ტომარიკო, სად ხარ, კაცო, გეძებენ ბავშვები. რა ბოსელში ხარ, ბიჭო, გამოდი გელოდებიან ეხლა დროზე. ახალი დაბანით გაგაბოსელებ მე შენ. ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვათ ეგ სიმინდი უკვე ქათმებმა შეჭამეს. ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვათ ეგ სიმინდი უკვე ქათმებ დი, რომელი გვინდა? ან სად მივდივართ საერთოდ? ისეთი შეკრულობა ქონდა, რომ სამი დღე გაუგრძელდა. შეკრულობა, ხო. რაიმე გოგოებო ეს ისეთი ორნახადი ხო და მოდი ამ ჭიქით გაგვიმარჯვებს ამ კორპუსის. თფუ. მერე რასაცობია ქალბატონო ვერ ხედავთ? რწევით დადის ავტობუსი. ერთხელ სუპი რო გადამასხი თავზე გახსოვს? გახსოვს ერთხელ სუპი რო გადამასხი თავზე? სამი დღე ბრინჯები და სტაფილოები მქონდა თმებში. მიშველეთ. გახსოვს ერთხელ სუპი რო გადამასხი თავზე? სამი დღე ბრინჯები და სტაფილოები მქონდა თმებში. აუ, რატო წარმოვიდგენ? რაზე გეჩხუბე მერე ეგეც თქვი. წამოგეღო ტუალეტის ქაღალდი ბატონო და გექნათ ყველაფერი აქ. რა უბედურებაა კაცო? რასოს კიდე სულ ცხვირი აქვს ძიჯში შეყოფილი. აღარ მაქვს. ცერათიძე გაიხა ყველა. დედა რეებს ამბობ ბიჭო ვერ გავიგე. მოგბრძანდით, ვინ არის? მე ვიღაცას დაუკაკუნა კარებს.